გამარჯობათ მეგობრებო. ერთ საინტერესო საკითხს უნდა მიუბრუნდეთ, ეს გახლავთ ორგანზომილებიანი მასივები. დღეს განვიხილავთ ელემენტარულ ჩვევებს. რა არის განზომილება? განზომილება, ანუ საზომი, მოდი ასე ვთქვათ, ერთ განზომილებიან მასივებში, ჩვეულებრივად მასივები რო განვიხილოთ, თითოეულ ელემენტამდე მისაღწევად საჭიროა ერთი ნომრის დასახელება. აი წარმოვიდგინეთ ახლა მასივის დასაწყისში გახართ და მესამე ელემენტს რომ მიაღწიოთ, B3-ს მივანიჭოთ 12. ასეთი რაღაც უნდა, ვთქვათ 12, ასეთი რაღაც უნდა ვთქვათ. ყოველ ელემენტამდე მისაღწევად საჭიროა მისი ნომრის დასახელება, მაგრამ არსებობს ისეთ სიტუაციები, სადაც ერთი ნომრის დასახელება ვერ შველის. აი წარმოვიდგინეთ მათემატიკურად ასეთ რამეს, რასაც მარჯვნივ ნახატზე ხედავთ, მატრიცა ეწოდება ხა, კვადრატული მატრიცაა წარმოდგენილი, სიგრძე და სიგანა ერთი და იგივე რაოდენობის არის. ანუ სხვანაირად ამას შეგვიძლია შევხედოთ როგორც მასივების მასივს, აი ნულოვანი მასივი, პირველი მასივი, მეორე მასივი, მესამე მასივი, ასე რომ თითოეულ ელემენტამდე მისასვლელად დაგვჭირდება როგორც სტრიქონის ნომრის დასახელება, ასევე სვეტის ნომრის დასახელება. ანუ ხა დაპროგრამების ენებში მიღებულია, რომ ჯერ დასახელდეს სტრიქონის ნომერი. ასე რომ აი აქ ხა წითელ უჯრამდე მისასვლელად და მაშინ რომ ჩავწეროთ რაიმე ვთქვათ, დაგვჭირდებოდა ასეთ რამე. A3 4-ს მივანიჭოთ 12. აი 12 გაიგზავნება ასეთ მიმართულებით. ხედავთ თქვენ აქ. ნუმერაცია იწყება 0-დან, სტრიქონის ნომრები, სვეტის ნომრები და ასე შემდეგ. ასე რომ ამისი აღწერა შეიძლება შემდეგნაირად ხა წარმოიდგინეთ ასეთი რაღაც, ავიღოთ რაღაც, შეიძლება ავიღოთ n, იცით თქვენ ეს ერთგანზომილებიანი მასივებიდან, მივანიჭოთ მას რაიმე მნიშვნელობა, აი თუნდაც 7-იანი, აქ როგორც გვაქვს და აღვწეროთ მასივი int a ვთქვათ 7 სტრიქონი 7 სვეტი. შეგვეძლო სვეტებისა და სტრიქონების რაოდენობა განსხვავებული ყოფილიყო, მაგრამ მოდით კვადრატული მატრიცებით შემოვიფარგლოთ ახლა ამ წუთში, აბა შევამოწმოთ თუ კი ეს ყველაფერი სწორად მიმდინარეობს. გავუშვათ, ძალიან გაშვებული მქონდა ეთქობა. სინტაქსური შესწავლა არ აქვს თვალწები. და ვნახოთ ახლა თუ როგორ მივწვდეთ თითოეულ ელემენტს ვიცით, მაგრამ აი როგორ გავაკეთოთ ნავიგაცია, ანუ როგორ გადავუაროთ მთელ მასივს და თითოეულ ელემენტს თითოეულ ელემენტამდე რიგრიგობით როგორ მივახციოთ. ძალიან მნიშვნელოვანია პროგრამისტისთვის მატრიცის ინდექსებისადმი თვალყურის დევნება. აი მიაქციეთ პირველი სტრიქონის ინდექსებს ყურადღება 0 0 0 1 0 2, ანუ ნულოვანი სტრიქონის მეოთხე ელემენტი, ნულოვანი სტრიქონის მეხუთე ელემენტი. აგერ მაგალითად მეოთხე სტრიქონის ნულოვანი მეოთხე სტრიქონის პირველი მიაქციეთ ყურადღება. პირველი ინდექსი მუდმივია, მეორე ინდექსი იცვლება 0 1 2 3 4 5 6. ეს ტენდენცია ყველა თითოეულ სტრიქონშია შენარჩუნებული, შეხედეთ მე-6-ს. ასე რომ ნახეთ, ერთმანეთში ჩადგმული ციკლების ტექნიკით ნახეთ როგორ გავაკეთებთ ამას, მოდით ჩავწეროთ აქ for მარჯვნივ ხედავთ ნახატზე და აქ გადმოვიტანოთ ასე რომ ვთქვათ int i იცვლებოდეს 0-დან i ნაკლებია n-ზე, ბოლო ინდექსი n-1 იქნება, იცით? პლუს მოდით ერთი წუთი ჩანთას გავუკეთებ. ეწეროს ჩანთა ერთი წუთი რისთვის დაგჭირდება გამოჩნდება. შიგნით ჩადგმული ციკლი j იცვლებოდეს 0-დან j ნაკლებია n-ზე. და j++, ასეთი. აქაც პატარა ჩანთა გავაკეთოთ. ნუ მოდით ასე დავუშვათ, გამოვბეჭდოთ console out a i j იური სტრიქონის j ნომერი ელემენტი. მივბეჭდოთ ხარი, რომ ერთმანეთს დავაცილოთ და ერთი რამე იქნება საჭირო. აი ნახეთ, ყოველი სტრიქონის დაბეჭდვის შემდეგ აი შიდა ჩადგმული ციკლი დაბეჭდავს სტრიქონს და აი აქ გავაკეთოთ end line, ანუ enter-ის კოდი გამოვაბეჭდინოთ. ახლა ჩადგმული ციკლების მოქმედების პრინციპი შესანიშნავად იცით, მეგობრებო, თქვენ გექნებათ ამაზე ნავარჯიშები თუ არა და შეგიძლიათ ორგანზომილებიან მასივებზე ივარჯიშოთ. ასე თუ ისეა, შეხედეთ, შიდა ციკლი რომ დაამთავრებს თავის ბრუნვას 0-დან n-ის ჩათვლით. ხოლო ამის შემდეგ აქვს გარე ციკლის მთლელს შეცვლის უფლება. ეს მრიცხველივით რაღაცა. აი წარმოიდგინეთ ახლა, აგერ მარჯვნივ შეხედეთ ნახატზე, როდესაც i გახდება 0-ის ტოლი, j შეიცვლება ამუშავდება შიდა ციკლი და j შეიცვლება 0-დან 6-ის ჩათვლით.
რო დაამთავრებს ეს, აი ამის მერე შეუძლია ის გაიზარდოს და გახდეს ერთი სტოლი. ისევე როგორც აი მაგალითად როგორც წლის მდინარება, კალენდრის მდინარება 2020-ია ახლა და ხვალ კი არ გახდება 2021. არამედ შიდა ციკლი, თვეების ციკლი სანამ არ ამოწურავს თავის თავს, მანამდე წლის გაზრდის უფლება, ასე რომ ვთქვათ, კალენდარს არ აქვს. კალენდარი ერთ მშვენიერ მაგალითია ამისა. აი მიაქციეთ ამას ყურადღება. ასე რომ აი აქ ახლა მოდით ვნახოთ ეს როგორ გამოიბეჭდება ეს ჩვენი მასივი 7-7-ზე თუ კი აქ შეცდომა არა გვაქვს რაიმე. ნახოთ. თუ არა და გვეტყვის კომპილატორი თუ კი რაიმე შეცდომა. კი, არის შეცდომა. აჰა, ამას სჭირდება აღწერა, აქ არ დაგვიწერია რატომაც int და გავუშვათ. კიდევ ერთხელ. უცნობი იყო შიცვლად. და გადაირია კომპილატორი. აი, ამოიბეჭდა რაღაც რიცხვები. ესენი შემთხვევითი რიცხვებია, მეგობრებო, რომელიც ესეთ აღწერის შემთხვევაში პირდაპირ მოთავსდება ხოლმე. ჩვენს მასივში გამოვიყენთ ერთი ასეთ ხერხი, მოდით ეს დავბლოკოთ. მასივის გარეთ, ძირითადი პროცედურის, ძირითადი ფუნქციის გარეთ ავწეროთ. დიდი მასივია, მაგალითად, int a იყოს თქვა 100 კომპიუტერისთვის ეს ისე დიდი არ არის, სასაცილო ზომებია, მაგრამ მაინც აი 100 და მისი რაღაც ნაწილი გამოვიყენოთ, თქვათ 7-7-ზე პირველი. აი შეხედეთ ახლა ეს ნულებით გაივსება, ავტომატურად ნულებით გაავსებს ამას ჩვენი კომპილატორი თუ რატომ მოხდა ასე ამაზე. მე როცა სიღრმეებში შევხვალთ, გაიგებთ თქვენ თვითონ. ძალიან ბევრ რამესაც. და აი ნახეთ, ჩვენი 7-7-ზე მატრიცა. ხვდებით ახლა წეგან რო ვილაპარაკეთ ჩადგმულ ციკლებზე, თუ რატო არის ეს ასე, ოდნავ დავწიოთ ასე, დაამთავრა შიდა ციკლმა მუშაობა. ამისი შესანიშნავი შემთხვევა იქნება თუ კი რაღაცებს მივანიჭებთ. აი მოდით ახლა რა ვქნათ, იცით? ავიღოთ ერთი ასეთი ციკლი ზემოთ. გადამოვაკოპიროთ. ასლი გადმოვიტანოთ და აი აქ დავწეროთ ასეთი რა. თითოეულ IG-ს მივანიჭოთ, თქვათ რაიმე. მე გავხსოვთ 7-იანებიდან, გავხსოვთ 7-იანებიდან. მივანიჭე 7. კონსოლ-აუტი აქ ზედმეტი იქნება და მე მგონი ზედმეტი იქნება ჩანთების საზღვრებიც. მოდი ჩანთების საზღვრებიც მოვიცილოთ. უფრო კომპაქტური ჩანაწერი გვექნება, მეგობრებო, ერთიც აქა, ერთიც აქა ზედმეტი. ესე რომ, მოდით ცოტა ზემოთაც ავწიოთ. და ოდნავ დავაპატარავთ, აი შეხედავთ თქვენ რაც ხდება, მაშინ სადამე აი ეგ ზემოთ n-ი, აი ეგ მასივში ჩალაგება, IG-ს მივანიჭოთ, ნახეთ როგორ დამიტოვებია, აქ პოპ. ასე. აქ როგორ დამიტოვებია, ეს წავშალოთ. ასე და ამის ნაცვლად ჩავწეროთ უდრის ნიშანი. აი ეს მინიჭების ოპერატორი. მაშინ ასე 7-იანებით უნდა გაივსოს, აბა შეხედოთ. გაივსება 7-იანებით ახლა და გამოიბეჭდება. ამის მერე ერთ საინტერესო ესეთ რაღაც. აი ნახეთ, აი ხედავთ აგერ მშვენივრად. ორგანზომილებიანი მასივი და მისი ბეჭდვა ყოველი სტრიქონის მერე enter-ის კოდი გამოვაბეჭდინეთ ჩვენ აქ. შეგვიძლია შემოწმოთ ეს რო არ დავაბეჭდინოთ რა სიტყვას. აი მოდით ახლა აქ რა ვქნათ ასეთი უყურეთ ერთი წამით. ავიღოთ ერთი ცვლადი int დავუშვათ x-ი. მივანიჭოთ წინასწარ 0 ასე და აი აქ მივანიჭოთ x-ი და მე ეგრევე გავზარდოთ. მაგ შეიძლება და ორი ბრძანების დაწერა, მაგრამ x++ აი ამ ოპერატორის სიკეთეც ამაში მდგომარეობს. ჯერ მიენიჭება და მე გაიზრდება. აბა ერთ ვნახოთ რა მოხდება. აბა შევხედოთ, აქ უნდა გამოჩნდეს ახლა ჩადგმული ციკლების ერთი წუთი ამას ავწევრო, კარგად დაინახოთ. აჰა. აი უყურეთ, როგორ სიტუაცია. გაიზარდა. აქ ოდნავ ტაბულაციას მიხვდებით თქვენ თვითონ. ორნიშნა რიცხვებია ცოტა აქეთ გამოიწია. უყურეთ როგორ იზრდება x-ი და როგორ ლაგდება მასივის ელემენტებში. მაშინ პირველ სტრიქონში 0-დან 6-ის ჩათვლით ჩალაგდა და მეორე სტრიქონში 7-დან 13-ის ჩათვლით. მერე 14-დან 20-ის ჩათვლით. ანუ გზადაგზა იზრდება და თითოეულ x უბრალოდ მისამართი ეცვლება. სულ ბოლო ელემენტი 52. მე მგონი ადვილად მიხვდით თუ რა გაკეთდა. ყოველ შემთხვევაში პროგრამისტისთვის აუცილებელია
მატრიცის ინდექსებს ყურადღება მიაქციოს და მოდით ახლა აი ამაზე წავევარჯიშოთ ცოტა. ანუ მე მინდა ამ მეცადინეობაში ელემენტარული ჩვევები შევიცინოთ. აი შეხედეთ. ჩვენი მატრიცა, ორგანზომილებიანი მატრიცა, აქეთ თავისი ინდექსებია, რიცხვები არ არის ინდექსებია, მაგალითად 5-3 53 არა 5-3 მეხუთე სტრიქონის მესამე ელემენტი. აი ყურადღება მიაქციეთ. აი ამას მიაქციეთ ყურადღება თაგვის კურსორს, აი ამას ქვია მთავარი დიაგონალი. მე ვეძახი მარცხენა მთავარი დიაგონალზე, მარცხნივ გადახრილი და აი ეს მეორე მარჯვენა მთავარი დიაგონალი. შეხედეთ მარცხენა მთავარი დიაგონალის ელემენტებს ინდექსები ტოლი აქვს. ნახეთ, აი ამ ელემენტს 2, მეორე სტრიქონის მეორე ელემენტია, მესამე სტრიქონის მესამე ელემენტია, მეოთხე სტრიქონის მეოთხე ელემენტია, აი ეგრეც წერია, ნახეთ, მთავარ დიაგონალზე ინდექსები ტოლია. მაგრამ მოდით ნახოთ აი მარცხნივ გადახრილ დიაგონალებს ერთ კარგი კანონზომიერება აქვს. აი უყურეთ ახლა თქვათ ჩემო ბატონო, ქვემოთ, აი შავი ისრებით, მუქი ლურჯი ისრებით თითებული გახლავთ, აი ქვემოთ. შეხედეთ ამ ინდექსებს. აი აქ ინდექსების სხვაობა თუ კი მთავარ დიაგონალზე 0 იყო, აქ ინდექსების სხვაობა არის 1. ნახეთ, პირველი ინდექსი 1-11-ია მეორეზე. შეხედეთ მის პარალელურ მომდევნო დიაგონალს. აი ამას 2-0-3-1 4-2 5-3 6-4. პირველი ინდექსი 2-11-ია მეორეზე, ანუ ინდექსების სხვაობა 2-ია. ამის დაბლა მარცხნივ უფრო რო წამოვიდეთ პარალელურ დიაგონალზე ინდექსების სხვაობა 3 იქნება, მერე 4 იქნება ჩემო ბატონო, აგერ 5-ია ინდექსების სხვაობა და აგერ 6-ია ინდექსების სხვაობა. ზემოთ შეხედეთ, თუ კი მთავარ დიაგონალს ზემოთ წავალთ. -1, -2, -3 სხვაობებს გულისხმობ. მიაქციეთ ყურადღება. შეხედეთ მარჯვენა მთავარ დიაგონალს, მარჯვენა დიაგონალს. ინდექსების ჯამს მიაქციეთ ამ შემთხვევაში ყურადღება. აქეთ სხვაობას. აქეთ მხარეს, მეორე მხარეს ჯამს. ნახეთ როგორია აქ ჯამი. n-1-ია მეგობრებო. წარმოიდგინეთ ახლა რო აგეღოთ 100 100-ზე რა იქნებოდა აქ ჯამი. ახლა მისი პარალელური დიაგონალი. აქ ჯამი უკვე n-ია 1-11-ია. აი აქ ჯამი კიდევ 1-11-ია n+1-ია. აქეთ აი შეხედეთ ჯამი რა არის 9 10 11 12. ამათ გათვალისწინება შეიძლება აი მაგალითად ახლა თუ მე მაინტერესებს რომელიმე დიაგონალზე მოვახდინო რაიმე ზემოქმედება. აი თუნდაც ვთქვათ ჩემო ბატონო, ვთქვათ მთავარი დიაგონალის ელემენტები შევგრიბო, მთავარი დიაგონალის თითოეულ ელემენტს რაიმე დავამატო. აი ნახეთ როგორ გაკეთდებოდა ორმაგი ციკლი. ნახეთ? ორმაგი ციკლი გადაირბენს მთელ მასივს. მაგრამ მოდით ჩვენ აქ ფილტრი დავუყენოთ, დარაჯი, if ეს დარაჯი. რომელიც გაფილტრავს ჩვენ მოქმედებებს და აიჟიმდე მიუშვებს მხოლოდ გარკვეულ რაღაცებს. აი თუ კი ჩაუწერთ ახლა ჩვენ თვისებას, რომ დავუშვათ იუდრიდეს ჟის. აი მაშინ თვითონ მთავარ დიაგონალს მივადგებით. აი მოდით გავაკეთოთ ეს და მე ცოტათი გავამჯობესოთ კიდევაც. აი მოდით ახლა სიმარტივისთვის თითოეულ ელემენტს მივანიჭოთ ერთიანი, არ გვინდა ჩვენი გაზრდა. აი ამ ადგილზე. ან შეგვეძლო აქ x მივანიჭოთ 1 და აი აქ x-ი მივანიჭოთ და გაიზრდება ყოველ შემთხვევაში მე გირჩევთ თითოეული ბლოკის დასრულების მერე გადაამოწმოთ ხოლმე თქვენი პროგრამის მოქმედების შედეგი არის თუ არა ის რაც გინდოდათ. ნახოთ ახლა თუ გაივსება ეს ერთებით, ну თქვენ ახლა ხვდებით გამოცდილება უკვე გაქვთ და გაივსება ერთებით და მოდით ახლა იმ მთავარ დიაგონალზე ვიმოქმედოთ. მოდით მთავარი დიაგონალის თითოეულ ელემენტს დავამატოთ ერთიანი. მოდით ახლა დროის მოგების მიზნით მე ამას აქედან დავაკოპირებ. აი ესე და ქვემოთ ჩავსვათ. ჩავსვათ. აი ესე. ეგრე სიტუაცია გვაქვს ახლა შევხედოთ აგერ ინფორმაციის მასივის შევსების ბლოკი, მასივზე ზემოქმედების ბლოკი და მასივის გამოტანის ბლოკი. მოდი ახლა შევამოწმოთ აქ. ოღონდ კი არ შევამოწმოთ, ჯერ გავაკეთოთ. აი-ჟის თითოეულ აი-ჟის გავზრდი ერთით, ოღონდ ყველას კი არა. ეს ყველას გაზრდის ბუნებრივია, აქ დავუყენოთ დარაჯი. თუ i უდრის ჟის, მოდი ესე გავაკეთოთ. თუ უდრის ჟის. მაშინ, ჩემო ბატონო, აი მხოლოდ მაშინ გაზარდოს. ეს ახლა დარაჯად უდგას და თითოეულ ყველა ელემენტზე არ შესრულდება ეს მოქმედება. მაშინ ვნახოთ რა გამოიბეჭდება. შევხედოთ. წესით მთავარი დიაგონალი ახლა უნდა ხაზგასმული აქვს, იმიტომ აი ხედავთ თქვენ.
ორიანებით გავისურვო. ორიანებით. მაგრამ ახლა აი აქ მოხერხებული პროგრამისტი გაცილებით უფრო ეკონომიურ პროგრამას დაწერს, დროში ეკონომიურს. ნახეთ როგორ შეხედეთ აგერ მარჯვნივ ნახატზე რადგან თითოეული ინდექსი ერთმანეთს უდრის, ჩვენ შეგვიძლია მოვიხსენიოთ არა IG, არამედ K, ან AI. არა აქვს მნიშვნელობა როგორც ვთქვით ახლა თქვენ ინდექსს კონკრეტულად რა დაერქმევა, შეგიძლიათ X და Y დაარქვათ, თუმცა მიღებულია ხო მთელ სოფლიოში I და J ერქვას ან და აი ესეთი. აი მოკლედ ავდგეთ ახლა და ჩვენი წეღანდელი კოდი დავბლოკოთ. აი ესე, შემოდეთ დაბლა, აერად ესე დავბლოკავ და აი აქ მხოლოდ შიდა ციკლს გადმოვიტან, შეიძლება ასე Ctrl და ჩავსვათ. ესე და მოდით აი შიდა ციკლში მოხსნათ ეს ჩვენი დარაჯი ფილტრი მოხსნათ და აქ გავაკეთოთ ასეთი რამ IG კი არა AJ მოდით რო არა აგერიოთ ყოველი შემთხვევისთვის მაინც აქ სულ სხვა ინდექსს ავიღებ თქვათ ეს იყოს K სულ სხვა ცვლაც კაცვლადი შემდეგ ქვემოთ ჩემო ბატონო უკეთრად ეს ხელს მიშლის ეს მოკარნახე K და K აი ნახეთ როგორი ერთ მაგი ციკლი არა ორ მაგი ავიღეთ და შეხედეთ ახლა კაროცა 0 იქნება ეს იქნება A0 A1 A2 ანუ პირდაპირ დავეშვებით აი ამ მოკლეზე დავეშვებით აი ამ დიაგონალზე და გვექნება შემდეგი შედეგი გავუშვათ აბა ეს და შევხედოთ აი ახლა ორით უნდა გაიზარდოს თითოეული დიაგონალი და რა თქმა უნდა ანალოგიური შეგვიძლია გავაკეთოთ მეორე მთავარ დიაგონალზე თუ კი ისურვებთ აი ზუსტად იგივე შედეგია. ოღონდ პროგრამა უფრო სწრაფია, ფუჭი განხილვები არ ხდება ამდენი მთელი 59 ელემენტისა. უბრალოდ 7 ელემენტზე ჩამოივლის ჩვენი კოდი. მოდით ნახოთ ახლა სხვა პატარ-პატარა ჩვევებიც. ახლა თქვენ შეეცადეთ მეორე დიაგონალზე კარგი სავარჯიშო იქნება თქვენთვის, ან მთავარი დიაგონალის რომელიმე პარალელურ დიაგონალზე გააკეთოთ იგივე მოქმედებები და ეს იქნება ძალიან კარგი სავარჯიშო. მოდით ახლა ვნახოთ მომდევნო აუცილებელი, აი თუნდაც აგერ შეხედეთ მარჯვენა მხარეს ნახატს მთავარი დიაგონალის ჩათვლით მთავარი დიაგონალის ზემოთ მყოფი ელემენტები შავი ფერით რაც არის ინდექსებია კიდევ ერთხელ ვიმეორებ როგორ შეიძლება ამათ მივწუდეთ მხოლოდ ამათ და არა დანარჩენებს თქვათ აი მინდა რაღაც გავაკეთო თქვათ შევკრიბო ესენი მაქსიმუმი ვიპოვო და ამათო ერთი გამოკლო ერთი ათასი რა შეიძლება რა თქმა უნდა გავაკეთოთ ეს ფილტრით. ახლა თუ თქვენ ყურადღებას მიაქცევთ, წეგანაც ვისაუბრეთ ჩვენ, როდესაც დიაგონალებს ვიხილავდით აი ამ შემთხვევაში, რომ აი აქ დიაგონალების სხვაობა 0-ია, ზემოთ -1-ია, ქვემოთ 1-ია. ეს გიგანახებთ შემდეგ იდეას, მეგობრებო, რომ აი ეს შავი ფერით გამოყოფილი ნაწილს, ასე თვისება აქვს, რომ პირველი ინდექსი მეორეზე ნაკლებია, ან და ტოლი. ტოლობა იმიტომ რომ ეს ხდება მთავარ დიაგონალზე და დანარჩენ ადგილზე შეხედეთ ყველგან ნაკლებია პირველი ინდექსი მეორეზე. აი ამ თეთრით აღნიშნულ ნაწილში არა, აქ პირიქით პირველი ინდექსი მეტია მეორეზე. ასე რომ თუ კი აქ გავაკეთებთ ახლა მე და თქვენ ზემოქმედებას ორმაგი ციკლით, აი ესე შეიძლება ეს გაკეთდეს ორმაგი ციკლით, ჩაუსვათ აქ ფილტრი, მოდით აი აქ გადმოვიდეთ ახლა მარჯვნივ ჩვენს საპროგრამო გარემოში და ახერხეთ ქვემოთ ამ ორგანზომილებიან ციკლს დავბლოკავ და ზემოთას ავხსნათ ბორკილები მოდის გავკეთოთ ეს და აი აქ ესეც და აი აქ როგორც გითხარით გავაკეთოთ ასეთი რამე თუ კი ნაკლებიან ტოლი ჟიზე ეს მაშინ ნუ თქვა გაზარდოს ერთით ისე ამადი თუ გნებავთ ორით აი ესეთნაირი გავაკეთოთ ორიანით გავზარდოთ ასე. აბა შევხედოთ ერთი რამ ხდება. ახლა გამოიბეჭდო შედეგი, მიაქცეთ ყურადღება როგორ მოქმედებს ეს, მიადევნეთ თვალით თითოეულ სოლას ციკლისას. აი შეხედეთ მარჯვენა მთავარი დიაგონალის ზემოთ აი ამ დიაგონალის ჩათვლით გაიზარდა ყველა. ჩვენერი რამეა.
მაგრამ ნახეთ, მოდი ახლა ცოტა გავზარდოთ ჩვენი ოსტატობა ერთი პატარა ნაბიჯით. ამისი გაკეთება დარაჯის გარეშე შეიძლება, აი if-ის გარეშე. ახლა მოგეხსენებათ კომპილატორს if-ის შესამოწმებლად, if-ში რო პირობა ამის შესამოწმებლად სერიოზული დრო ეხარჯება. ამიტომ შეიძლება ამის გაკეთება ასეთნაირად, თუ კი ყურადღებას მივაქცევთ, რომ ჩვენთვის საჭირო ელემენტების სიმრავლე თითოეულ სტრიქონზე იწყება, ასე ვთქვათ, მობილური წერტილიდან, აქ 0-დან იწყება, აქ 1-დან, აქ 2-დან, აქ 3-დან, აქ 4-დან. აი ამას თუ მიადევნებთ თვალს და ასე თუ შეხედავთ, აი შეხედეთ მარჯვნივ, აი საწყისი შევცვალოთ. ჟი იწყებოდეს i-დან და არა 0-დან. და აი ამ თეთრი ელემენტების ფუჭად განხილვა აღარ დასჭირდება ჩვენს ორმაგ ციკლს. აი ვნახოთ აბა თუ გვექნება იგივე შედეგი. აი ჩავსვათ i, ჩემო ბატონო, და ჟიმ დაიწყოს i-დან, აი ეს წერტილია ცვალებადი. და შევხედოთ. გავუშვათ თუ გვექნება იგივე. თუ რამე შეცდომა არ მოგვივიდა, იგივე უნდა იყოს. თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ აი გამოვიდა. და თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ ვთქვათ მთავარ დიაგონალის გარეშე რო იყოს ეს რა დაგჭირდებოდა. კარგი სავარჯიშო იქნება მთავარი დიაგონალის ქვემოთ, მთავარი დიაგონალის ჩათვლით და მის გარეშე, აი ამ შემთხვევაში, აი მიაქცეთ ყურადღება მთავარი დიაგონალის ქვემოთ, პირველი ელემენტი ეს იქნებოდა მთავარი დიაგონალის ჩათვლით თუ ვილაპარაკებთ. მერე მეორე ჯერზე რას ნიშნავს? მეორე სტრიქონში უკვე სხვა შიდა ციკლი უნდა ამუშავდეს, შიდა ციკლის სხვა ვარიანტი და აი ეს ორი ელემენტი, მერე სამი ელემენტი, მერე 4 ელემენტი, აი აქცევთ ყურადღებას, რომ დასასრულია მობილური, დასასრულია დინამიური, ასე რომ ვთქვათ, არ არის მუდმივად გაჭედილი და აი წაივარჯიშეთ ამაზე, რომ გამოგივიდეთ. აბა მოდით ახლა ვნახოთ სხვა რამები, თუნდაც მეორე მთავარი დიაგონალის შესახებ თუ ვილაპარაკებთ. აი მიაქცეთ ყურადღება, შავი ნაწილი ვთქვათ, ამაცე გვინდა ზემოქმედება, მაშინ ცხადია რაღაც ამათი საერთო თვისება უნდა გამოვიჭიროთ. ამათ საერთო თვისება ადვილი დასადგენია, თუ კი გახსოვთ ახლა მეორე მთავარ დიაგონალზე, მარჯვენა მთავარ დიაგონალზე ვლაპარაკობდით, ინდექსების ჯამი ყველგან 6-ია აი აქ ამ შემთხვევაში n-1. ხო, ნახეთ 6. და ქვემოთ მისი პარალელური დიაგონალები რო განვიხილოთ, აი აქ ინდექსების ჯამი იზრდება, აქ 1 ტაიმის პარალელურზე, აი აქ კიდე 1 იზრდება ინდექსების ჯამი, ესე იგი აქ 7, აქ 8, 9, 10, 11, 12. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, ახლა თუ კი ინდექსების ჯამი, შეხედეთ აქ დარაჯი როგორია, ფილტრი, თუ კი ინდექსების ჯამი მეტი ან ტოლია n-1-ზე, აი მხოლოდ მაშინ შეეხოს, აი ასეთ ელემენტებს შეეხოს. მოდით შევამოწმოთ აქ ძალიან ადვილი ფაქტობრივად აქ გაკეთებული გვაქვს მთელი ჩონჩხი, სულ პატარა რაღაცას გადაკეთება დაგჭირდება. მოდით g იწყებოდეს 1-დან, აი ესეთნაირად და ჩემო ბატონო, აი აქ დავუყენოთ ასეთ დარაჯით. თუ is plus g გავაკეთოთ ეს ყურადღებით, is plus g თუ კი მეტია ან და ტოლია n-1-ზე. რატო n-1 აქ, რატო მაინც ის პლუსი? ეს მრავალჯერ შეგიძლიათ ეს გაიმეოროთ და ნახოთ. აბა ერთ ვნახოთ. თუ არაფერი შეგვეშალა ყველაფერი რიგზე იქნება ჩვენი შედეგი ვნახოთ. როგორია? და აი ისიც. აი შეხედეთ მარჯვენა მთავარი დიაგონალი. ჰოპ, აი აქ რაღაც პატარა შეცდომა ბოლოში 1-ანი, შეგიძლიათ გაარკვიოთ რატო 1-ანი. აი ამ ადგილზე და მიხდებით ცოტას მე მივხვდებით ერთი წამი შევხედოთ ამას 3 აქ ერთიანი რატო არ გაიზარდა 1 2 3 4 5 6 7 აჰა აქ იწყება 1-დან აი ყოფილა პაწუა შეცდომა 0-დან აბა ასე მე მგონი კარგი შემთხვევა შეცდომა რომ დავუშვით და მე გავასწორეთ მობილიზება უფრო ადვილი აჰა აი ესეც ჩვენი კეთილი კარგი იქნება თუ კი დაფიქრდებთ იმაზე მაინც და მაინც იქ აი მე ერთ წერტილში რატო არ შეასრულა ჩვენმა პროგრამამ ის ჩვენ რაც გვინდოდა. ახლა მიაქციეთ ასეთ რამეს ყურადღება. ამისი გაკეთება დარაჯის გარეშეც შეიძლება. ანუ პროგრამა უფრო სწრაფი იქნება. თუ რატომ და როგორ აი აქ მაინც და მაინც n-i-ro დავწეროთ, ეს შეგიძლიათ ასე რომ ვთქვათ,
თვალი მიადევნოთ ნაბიჯ ამას და მიხვდეთ ადვილად ნაბიჯ თვალის მიდევნება უშუალოდ ჩვენი გარემოთი ეს ცოტა ხნის მერე შევისწავლოთ და შევხედოთ ახლა ჩვენს შედეგს თუ იქნება იგივე. აჰა, კი ბატონო, აი შეხედეთ. იგივე შედეგია, იწყება n-i-დან. ოღონდ იგივე შედეგი არა, მთავარი დიაგონალი არ არის ამაში ჩათვლილი და მთავარი დიაგონალიც რო იყოს ჩათვლილი, აი ეგ რა უნდა შევასწოროთ, ამაზე ჩვენს კოდში რა უნდა შევასწოროთ, ამაზე თუ დაფიქრდებით ძალიან კარგი იქნება. გადავიდეთ შემდეგზე. სულ ეს იყო დღეისთვის, ჩემო ბატონო, ელემენტარული ჩვევები, უფრო ძლიერი, საინტერესო რაღაცები მომდევნო მეცადინებაზე განვიხილოთ, თუმცა უინტერესო ვფიქრობ, ესეც არ იქნებოდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა მოთმინებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.